საქართველოს ჩემპიონი პარამ კლავჭიჩი, გორელი ლევან მახადაძე ევროპის ჩემპიონატისთვის ემზადება. შეჯიბრება რუმინეთში მაისის თვეში გაიმართება, სადაც მახათაძესთან ერთად პარამ კლავჭიჩი, საქართველოს ეროვნული ნაკრების სხვა წევრებიც გაემგზავრებიან. სპორტსმენის თქმით, მზადების პროცესი კმაყოფილია და შეეცდება საქართველო კვლავ ასახელოს ევროპის მასშტაბით. ლევან მახათაძე 2023 წლის საქართველოს და 2023-2024 წლის მსოფლიო და ევროპის ჩემპიონია. 23 მარტს ჩატარდა პარამ კლავჭიჩი საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი, რის მიხედვითაც დაკომპლექტდა ეროვნული ნაკრები, ვინც გავემგზავრებით ევროპის ჩემპიონატზე მაისში რუმინეთში. ძალიან ძლიერი ბიჭები ყავს პარასპორტსმენები და წარმატებებს ვუსურვებ მათ. რაც შეეხება ჩემი მომზადების პროცესს, მიმდინარეობს ძალიან აქტიურ რეჟიმში მზადება. აქტიური დატვირთვით ვარჯიშობ. მზადების პროცესში მეხმარებიან ჩემი მწვრთნელები, ბატონი არსენ შოშიაშვილი, გრიგოლ ზურაბიანი და სხვა პროფესიონალი ტრენერები, ასევე აქ გორშიც ვარჯიშობ მე, გორშიც ვემზადები და აქ მეხმარება ნოდარ გოგინაშვილი, ფიტნეს კლუბ დიდ გორის წარმომადგენელი. ყველა პირობა არის იქ შექმნილი, რომ წარმატებას მიაღწიოს სპორტსმენმა. შევეცდები, რომ კიდევ გავახარო ქართველი გულშემატკივარი და ავაჟღეროთ საქართველოს ჰიმნი ჩვენმა პარამკლავჭიდელთა ნაკრებმა. გამიხარდება თუ ჩემი გამარჯვებები სხვა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის მოტივაცია იქნება. ჩემი და ჩვენი პარამკლავჭიდელების გამარჯვებები.